თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია ქედაში მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებმა ირაკლი ალასანიას არსებული პრობლემები გააცნეს. ირაკლი ალასანიამ განაცხადა, რომ დეტალურად გაეცნობა არსებულ პრობლემებს და კიდევ ერთხელ ესტუმრება ქედას. სურვილი და შრომის, ასე ვთქვათ, მოტივაცია აქვს ხალხს. უბრალოდ უნდა მეტი ხელშეწყობა გაუკეთოთ. ასევე არის მაღალი ძაბვის გადამცემი სადგურები, რომლებიც პოტენციურად სწორედ ქედაზე გაივლის. აქ აქვთ გაურკვევლობა მოსახლეობას და ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება და ჩვენები აუცილებლად ჩვენი დეპუტაცია ჩაერთვება, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ თუ როგორ გაივლის, ხო არ იქნება შეუქმნის საფრთხეს ეს ადგილობრივ მოსახლეობას, ამის დარეგულირება დღესვე შეიძლება, იმიტომ რომ როდესაც მშენებლობა დაიწყება, შეიძლება უკვე დაგვიანდეს. ამიტომ ესეთი ყოველდღიური პრობლემები, რომელიც ადვილად გადასაწყვეტია, ჩემი აზრით, ნამდვილად შეიძლება მონდომების პირობებში გადაწყდეს. აქტიური გახდა ის, რომ არ არის საკუთრებაში ტყეები, არ ასევე დაუკანონებელია ხალხისთვის ბევრი მიწები. განათლების პრობლემაც არის იმ კუთხით, რომ ბევრი მასწავლებლები, პედაგოგები გადასამზადებლები არიან, კვალიფიკაცია უფრო ასამაღლებელი აქვთ.